მოგესალმებით მეგობრებო, ეს დღეს დადგა 21 წლამდე ევროპის ჩემპიონატი საქართველოში იწყება და დღევანდელი მატჩი საქართველო პორტუგალია, რა თქმა უნდა. დეტალოდ განახევთ უარ ფერს, თხოვნა იქნება რომ გამოიწეროთ არხი და აყენოთ ზარისღი და გზე რომ არ გამოგჩეთ ახალი ეპიზოდი და მოდი ლაიქებზე შევთანხმდეთ. ეს ვლოგი აიყვანეთ 500 ლაიქზე. დავიწყეთ. მეგობრებო, როგორც ვიცი, კომაგები იკრებებიან და ახლა გადავდივარ იქით, რომ ეს გემრიელი კადრები გადავიღო თქვენთვის რა. მაშამდე არ დარჩენილი ნახევარ საათი ბიჭები გახურდებიან და ვიწყებთ. კაი ესე რა, გავაქტიურდე. საქართველო! საქართველო!
გეშინოდე ამ ნაკრების რას ყველას რა გეშინოდები იმიტომ რომ მაგარი ბიჭები ყავს ძალიან რა რა მაგრები ხართ ლამაზი არ 55 წუთი თუ დაინიშნა და ნახო თუ გავიტანეთ გავაყოლებთ კიდე 2 წუთს რა ოპა აგრესები არიან. ეგობრებო, პირველი ტაიმი მორჩა 2-0. აი რა უნდა თქვა რა, მაგარი ბიჭები ყავდა. სუყალას უნდა ეშინოდეს ამ ბიჭებს. აი ესეთი მაგრები არიან. დაგავდი, გამოიწერეთ არხი და ეს ვიდეო აიყვანეთ რა 500 ლაიქზე. 50-ე წუთზე სახიფათო ჯარიმა დაინიშნა და იმედია ვერაფერს ვერ იზავენ. ჩააწოდეთ რამდენი ძგინდა. ეს რა იყო რა გადავრჩი? მაგარი გადავრჩი ძალიან. ო, კაია, კაია, იღბალი ჩვენს კენარზე არ გავიდა ეგ გოლი რა.
გამოვშვი და შენი ემოციები არ კითხავ. გამოვშვი ეგრე. როგორ მოგცეთ ალბათ თავის ალბათ დაახლოებით არ მოგიდგენიათ ეხლაც ნუ რა თქმა უნდა რადგან ჩემი ოჯახი ჩემი მეგობრები ყველა მოედანზე იყო და ეს ძალიან დიდ ბედნიერებას მაძლევს, როდესაც ამდენი ხალხი ჩემი ოჯახი ჩემი მეგობრები ჩემი გუნდები თვალწინ ესე კარგად თამაშობ, წარმატებას ვახცეთ ისეთ გუნდთან როგორც არის პორტუგალია, მაგრამ ახლა უნდა დავიწყოთ ეს შედეგი და გადავიდეთ უკვე ბელგიასთან მატჩში, მოსამზადებით. ჩემთან კითხვები არ არის. მოგებული თამაშს მე მარტო ერთი მაინტერესებს რა. შენი ემოციები ხარ და მეტი არაფერი და გიშვებ ეგრევე. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გავიმარჯვეთ. ემოციებში ვარ, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარ ნაკრებს მოუგეთ და ძალიან მინდოდა თამაში, იმის მიუხედავად, რომ ცოტა დაგმიყავი. ძალიან მოგეჩემოდეთ. ვითამაშე კიდეც და ჩემი აზრით, გულშემატკივარი კმაყოფილი უნდა იყოს ხემანდელი შედეგით და იმედია გავავსებ ჩემი თამაში დინამო არენას და ერთად ვიზეიმებთ შემდეგ გამარჯვებას. დღეს ბიჭებს არაფერს არ ვეკითხები. შენი ემოციები მითხარი და ეგ უფრო მაინტერესებს ყველაზე მაგას. ემოციები მე ისეთი ადამიანი ვარ, არ მაქვს ძალიან ბევრი ემოცია და არ ვჩქარობ ემოციები, იმიტომ რომ ეს ეხა დავიწყეთ. მოვიგეთ მნიშვნელოვანი თამაში, მაგრამ ჯერ არაფერი არ გაგუკეთებია, მინდა ხალხმაც როიცოდეს ეს და არ არის ეგ ეგეთი მოგება, რომ შეიძლება რომ ან იქეიფო და არ ვიხაროდეს ერთი წვე და ორი წვე, ან გვაკიდე საქმეები და უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ მეორე თამაში მოვიგეთ და გავიგოთ. ოქნო. ანუ დიმოცოჯე. არქეს არ გეკითხები, შენი ემოციები გამოვიში რა. აი ეგრევე გამოვიში რა. ემოციების გაცლილი ვარ. წინ უნდა გავიხედოთ ახლა რა თავარია, ეს პირველი თამაში თავარია მოვიგეთ და შემდეგი თამაშისთვის ვიმზადებით. ის თამაშიც უნდა მოვიგოთ, რომ გავინაღდოთ ყველაფერი. ოც ოქრო ხარ. მეგობრებო, მორჩა თამაში 2-0 მოვიგეთ. მეც მორჩი გადაღებას და მინდა ჩემ ემოციებზე გელაპარაკოთ. დღეს ამ ბიჭებმა სასწაული ჩაიდინეს, ძალიან მაღალ დონის ფეხბურთი გვანახეს და გეშინოდეთ ამ ბიჭების რა. მართლა გეუნებით, გეშინოდეთ ამ ბიჭების. ეს ეხება ბელგიას და ნიდერლანდებს. ხო უნდა იქნება, ვისაც არ გაქვთ არხი გამოწერილი, გამოიწერთ არხი და დაალაიქეთ ეს ვიდეო. დროებით.